მისადევის დუმარი. დამეთანხმებით, რომ ამ დარბას ერთად ნამდვილად აღვნიშნეთ. ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. ძალიან დიდი პატივია. ეს არის ისტორია, ხო? ჩვენ დღეს პირველი სკოლის ისტორიის შემოქმედნილია. ყველას მოგესალმებით. ლიტერატურის კათედრის კვირეული. კვირეული გუშინ დავიწყეთ. შესაბამისად ჩატარდა ღია გაკვეთილება. დღეს კვირეულის მეორე დღეა. ჩვენ ქალაქ წყალდუბოს პირველი საჯარო სკოლის შემოქმედი მოსწავლეები. კვირეულს უერთდებით ლიტერატურულ, მუსიკალურ, დრამატული კომპოზიციით. ასე უყვარდათ საქართველოს. რამე თუ სიყვარულია ყველაფრის წყარო. სიყვარულია თავად ღმერთი ამქვეყანას. გეფერები, ჩვენო ლოგოსები, ჩვენო საყვარლებო, ჩვენო სამაგალითო.
Yeah.
სამყარო მეც. ღმერთმა თქვა, იქ მენი ნათე და გამოჩნდა ნათე, რომელიც გამოყო ღმერის. შემდეგ შექმნა ხმელეთ, სხვა, ცის ნათო, ფინლენდი, თევზი, ოთხფეხა ცხოველი და ბოლოს, მეექვსე დღეს, ხატა და მსგავსათვის, შექმნა კაცი ანა. მაგრამ ღმერთს ხედელობიდან გამორჩა აუცილებელი არსება ქალი. მამაკაც მეც შეამჩნია და აყოფას მარტოობაზე შეჩნა. ღმერთი დაფიქრდა და მიხვდა, ქალი ეგოდა მამაკაც და მის შექმნაზე გონებას მოუხდა. ჩასწვდა ას, როგორ შექმნა იგი, რათა მამაკაც მარტოობისევდა განიქაზა. მართლაც ღმერთმა აიღო მზის რამდენიმე ბრწყინვალეს. ცისკრის ყველა მომხიზე ქალის მოგნედი ცრუდა ხელა. გედი სილამაზე, კუნეთის გიჟმაჟობა, ჭიამაია სიმნარბარე, როწეულის მოალერსის სითხო, ცეცხლის მგზნებარება, ფური იმის პიჭოთაობა. ეს ყველაფერი შეაზავა, იმისათვის რომ მეტი ტკბილი არ გამოსულიყო, დაუმარტა, ვარსკვლავთა ცმცი, მელეს ეშმაყობა, ბუზის აბეზარობა, ვეფხვის ეჭვიანობა, კარკერის ხვედობა და სტიქიონის საშინელება. ეს ყველაფერი შეაზავა მამაკაცის ნეკრში, სულის თაბარა და მისცა მამაკაცს. აჰა, წაიყვანი, როგორიც გამოვიდა, გადაკეთების იმედინ უგაქნება, ინატრე მასთან სიცოცხლე და იტანჯე სიკვდილამდე. საკუთარი ძმა, მაგრამ საყვარელი ადამიანისაგან იგივე გრძნობა როდინი იყო.
იაზონისათვის თუ სხვა მედიას თავდადებს. აკი იგი ეუბნება ხალხს. შენას ყველაფერი სიყვარულისთვის ჩაიდინე და არა ჩემთვისო. როგორც ვხედავ, მედიას მითოსის ხერხემალი სიყვარულის გრძნობაა. ამ ქმნილებაში ქრისტიანობამდელი საქართველოს ნეობრივი სინამდვილის ნამსხვრევები და შემოსვლებიც. ქართული სიყვარულის უაღრესი ფორმა იმთავითვე ტრაგიკული სიყვარული იყო. ამ მხრივ მეტად საინტერესოა აბესალომისა და ეთერის ტრაგიკული სახეების გააზრება ქართული ხალხის წარმოდგენებში. ეთერი ხომ სიყვარულის, სიწმინის, ხორცშესმული სიმბოლო. ურმანის სახე, ურმანის ენერგია კი ბოროტი ენერგია. სწორედ აქედან აირია ყველაფერი. სიყვარული, ბოროტმა გრძნობა, ბოროტმა ენერგია, მტრობად აქცია. შენების სურვილი, კრევად შემოუღლო. Ведь у него арестурба, сачок не дать смели гвари.
სიძვა სხვა, შვალოზის თითი ზღვარი, ლურმი გარელთ ერთმანეთს, გესვარ ჩემი ნაუბა. ჩათარის თავამოვებთვის წალსე, უმღერა ადამიანის უწმინდეს გრძნობას სიბა, რომელიც ბედნიერებას ანიჭებს ადამიანს. მართლაც და რუსთაველზე უკეთესად, არავის უმღარია სიყვარულით, არავის აუყანია სიყვარული ისეთ სიმაღლეზე, როგორც რუსთაველმა თავის პოემაში. სწორედ ამიტომ ლუი არაგონი აღნიშნავს: შოთა სიყვარულის უბადლო მომღერა იყო, საქართველომ წარმოშვა თავისი დაანტე. ზეინთ უთქვან: სიცოცხლე ამ ქვეყნას წამიერი გახარება უსასრულობის გრძელ და შემოწმებულ გზას ერთვის, მაგრამ იგი უპირველეს ყოვლისა სიყვარულისა და ბედნიერებისთვის არის განკუთვნილი. განატყუილად უთქვა: უსიყვარულოდ, უსიხარულოდ, რასანადრალ არს, სიმრავლე დღეს. ადამიანს ყოველდღიური ყოფისათვის ბევრი რამ სჭირდება: ჰაერი, წყალი, საკვები, სითბო. მაგრამ ადამიანს ყველაზე მეტად ადამიანი სჭირდება, რადგან ორი უკეთაა ვიდრე ერთი, რადგან მათ კეთილის საზღაური თავის შრომაში ხდება. რამა თუ ერთი დაეცემა მეორე წამოაყენებს, მაგრამ ვაი მარტო ხელას ბრალი, თუ დაეცემა წამომყენებელი არ ეყოლება. ამიტომაა, რომ დასაბამიდან აქ ვტოლვა ერთმანეთისადმი, ქალსა და მამაკაცს, ფარულად თუ გაცხადებულა. ადამიანის ინტიმური სამყაროსა.
Сулиер, симшуй, да, снеопривидиалов, сукавшись.
ეთამაშება თავის აჩრდილს. ეტავი იმას, ვინც თავის უძღვას. შენს აჩრდილში ამოი ბრუნებდეს. შენი შერხები, სიო რომბები, გულისა სიცხეს განიგრილებდეს. ჰოი საყურეო, გრძნობის ამრეო, ვინ მაგა შენს ქვეშ დაიდგა ბარნიუს. მონუყოდავები შარბათი ვისვის, ვის სული თვის, ზედარ. შენი ციცოცხლე, ჩემი ვარსკვლავი, შენ ახარ ცხოვრება, შენი ციცოცხლე. შენ სიყვარული მასწავლე, მადლობას გიხდი ყოველთვის. ჩემი ნათელი თვალი, შენ გიხდი ყოველთვის. Thank you.
არ ჩემს პრაში ეს სიყვარული. მისთვის რომ ტანჯავს ჩემს სასწაულს. სასტიკა დევრთვის ეს. მამა. მისთვის მიყარხა, მისთვის რომ შეესწავლოს ჩემ გულის არ უფრო ცხრემს. მისთვის მიყარხა რომ მაგრამ დაიტანჯა ანტვირო და ხამის წარო. ჯერა ყანო ნედარების მერე კუბო და სამა. დღეს ჩემი ვაზგოს ეხა. ზოუკლოდ მოარო. სადა შენი დასაბამი ან სადა გავს დასასრულ. ზოგი კვედრის. ზოგი კვედრის. ყველას ისუს რომ გემული. ფინალში რომ შენ სასიტყვა სიცოცხლეა შეუწოდო. მიწყობი და მაგ ზოგი. თუმცა რავის არ ახარე. აცამია სიტყვა საუბუნო წამწა მაგრამ მაინც ყველა გე შეცხომა სები ალბათ ამიტომ ხარ ასე შორს და არ გჯერა ჩემს მე კი იმის თმა მინდა რომ ძალიან ძალიან მიყვარდა ყველა ფირმა ძი დაკარგა ჩემს ირმის შენს გარეში ურთიერთობასაც ვეღარ ვახერხებ ვერც სულიერთან და ვერც უსულის დავბორი ალობულს ახოსი ცარიელებში ერთადერთი ვინც მახსოვს, ვინც მინდა შენ. რუდონ ფიქრობ, სადა? როგორ ხარო საყარო არ დაბადებულა ერთ და სამი. იგი მარადი ვლადიდა. მე შენ მიყვარ. არ ვიცი დაიჯერე თუ არ, რადგან ამ სიტყვა დაკარგა მნიშვნელობა და მე კი რას რო გადისვით უფრო მიყვარ. დაახლოებით ასე გზნებით მოახდია ჩვენ საუკუნემდე ქართულ მასიყვარულს, რომელსაც მეოცე საუკუნეში არაერთი ბრწყინვალე მომღერალი გამოუჩნდა. თუნდაც მთისფერ კალწელთა დასრულდა. პაულ ტიციო, იოსები და გოლა.
Gulli, das sagt sie. Gulli.
ვეძრო შენი სწორი ხელი. ლერწამია შარვადისაც ველი, მაშრი ხელი. არა, უფრო ამს გავსებენ რას არ ვიცი თუ რას. მარმალილოს ცისარტყელას თუ სათაფისურას. მე კი გამოუძებნი სურას ჯერ არ ყოფილს. შენი ხელი მე მაგონებს გედის ათლილი პროფილს ორჯერ განახო. და ორჯერვე ისე აკეკლუცდი. რომ გუნიბრებ სიკრეს ჩემო რავქნა აღარ უცდი. სურს გიბიძგო დაიმზერით გაგარჩიო ხვაში. რომ გავქვავდე როგორც გუზი მარგალიტის ქვაში, აი, ეხლაც თეატრში ხარ. და თეატრის კამებს. შენი ხელის არემარე მოrcხვა და კამკამებს. ისე ნაზად აძლევ სალამს. ყველას. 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 რომ წარბების მათრახებით ხატავს ისარტყელას და ლორნეტის ორი მინა ისე მარდად მსვერავს რომ არ ვიცი ვით გავუძლო მაგიჯადოს თორი ზერას ისე ქშვენი ზეგულკანდა ხელზე მონართავი რომ ახდეთ ამ შენს ხელზე ჩამოვიხრჩო თავი ურღანებიდან ნოლე ამფარი აბარდო სველი გადაიარა ისე ვამსდექი მუხრანის ბოლოს ჩასაფარებულებს ჯარიარას ქსანზე არაგუზე ისე ყავიან ხოდამურები თავდუხების საშენი დუჩშებიც ისე კადილია როგორც ბანდაკი ხახებობას გენახე მიწურველი ხო როცა ზაფხული რუსთაველის სანეთამ ძმადაგი არ დამელია დაიმდღეს არიარა მელესა ტრამალ და ტრამალე გამოგედევნე შემოვამტრიე გზები ტრიალიც ხედას უმტრიე საკეტურები ვლეწეთ აძრები კელაფრიანი მაგრამ ქრიქონაცაი დაბადებულა ვის კი ყირჩაღად მუზარადიან შეკმარ შემოვდი თავი შუაზე გადამიჩეხა მოდი მომხვი ხელი ჭრილობას ვეღარ აქ ხედავ სისხლით ვიცლები როგორც საძრო ხექვებს ხშივარი კათლის ხეობებს ასდის ლისლები მოდი გეძახი ათასი მერე და მნაცროს ელვამ შენი ტანისა ვარდის ფურცლების ნიშანი არის და დრო ახალ ჩვენ სიმბოლისტები ახალი სიმბოლებით ლანდურ არსებად მოვევლინეთ ამ სიყვარულით გაჯერებულ სუთისობეს ჩარა არის
როდესაც წარე ფიქრის სეფიან და სასოთარ პროექტ სულიერი გაწყობილება შეიძლება მე მოკრო შენსგან მოკრო ალბათ ჩემი სიყვარული შენ უბედცილება ოღონდ მეტი დაფიქე შენ სულიერად დაარწმუნდე არ ცუდა ენდუროდე შენ ძმე შენ უყვარს ხაგან იყო ვიდა იცი რომელიც ვერები გაგიჟები და დიდი სიყვარული მიყვარ ვერ წარმომიდგენი დავჩვიდებით კი როდეს მე ახლა მე დამანაჯი ამსო მინდა მოგეხო შენთან ყოფნა ვიფასო ჩემ ნაბულო გარდოდო ხელობე მოსებანი შენზე უშენმა ბავშვობა წერა მისი ეხვევი ძლიე დაიცოდე კალბის გაგიჟები შვიდო მარად შენი კალბის Bye.
მიმდინარეობს. კერტიდან ხორცენად აგლეჯილ ჭაბუკურ ფაშიანს ბიოგრაფიული ქვეტექსი დაებინა სისხლიან ფეშხურწყვით. ამ პოეტებმა საკუთარი ქვადრითაც გაამართლეს ქართული სიყვარულის ტრაგიკული შარავანი. როგორც ამბობენ, ქართულ პოეზიაში სიყვარულის უაღრესი ფორმა იმთავაზე ტრაგიკული სიყვარული. განცდის ტრაგიზმი აქ იმის შეგნებითაა გამოწვეული, რომ ცხურვალის ვერასოდეს ვერ არის. რომ სიყვარული როგორც აბსოლუტური ბედნიერების მდომა უგდომელია, რომელს გრძნობა თავისი ბუნება ყველაზე საბედის წერო არის დაკავშირებული შემოქმედებით, ვინაიდან ბედნიერება აფსება დაუკება სრული გაგებით მიუღწეველი ოცნებაა. სწორედ ამიტომ გამოგონილი სიყვარულით სულ ამ
მე და ღმერთი ვარ ამუბეთ ნელსა სახლში. როგორ თუ ღმერთი? რას ამბობ? მეერთი სადა კაფალიკოს მეუბა სახლში. ხოლო იაკო, შენ ამბობ. მე ასე მეგონი. სიზ ბრატ ხედავდი თითქოს. რა დიდი გზა. როგორი ძამების გზა უნდა გაგვევლო თურმე რათა? ერთმანეთი შეგეც. ხალე ჩემს ისოს. მერტის ზემაში. მეშლეკი ხოში ლაზის და სადა ბიზანტიაში. ხოლო დღეს მივხვდი ჩემო რო ეს ხოვრება არც ისე მრუდად წარუმართავს ასთან. ყველაფერი იმისათვის შემთხვევა მიწაზე კაცს. რათა თავის თავსა და თავის გვერდს მიაგდოს მოკლეს. ეჯენოდეს ჩემო საპატიო ვალია კაცის არა გლახური ღმერთის ძემ არამედ თავად უნდა გახდე შემოქმედი. რას ამბო ბუდა? მე მაშინებ შენინა. შეხომ, სხვა დიაცებივით მშიშარა არა. შენ არავის გონდა შენ საქმეში. ამიტომაც უფრო ადრე შემიყვარდი, ვიდრე მივხვდები თითულა იყო კაცი და კაცი. შენ სხვა დიაცებზე ადრე მიიახსნა. მე ჩვენსავით მარტო ვარ. როგორც მარტო ხე ქარისაგან დაბრუნდა. მე მუდამ შენ თავიყავი უდა, მაგრამ შენ ვერ ხედავდი. ხა შენი ხელოვნებით იყავი გადაცებული. ხასი ძვირს ისე შეიძლება იყიდებოდი. ხანაც ნადირო. მე ხელი კარიგან აოდეს. შენ ხომ გახსოვს უდა? როცა ჭიაბერი ყედას მოდიოდა ჩემს დასანიშნად. მე გთხოვე, მამით ჩემს ხანებზე შევსდე. გავიქცეთ მე ხამ მახსოვს. მაგრამ ასე მეგონა, მართლა ძუძუმდა იყო ჩემი. ახლა ვიგითხა შენ ეს ამბავი. ვიცი, ცოტებული. არ გამომხ. ვიცი, ვინც გეტყოდა. მაგრამ სულ ერთი. ერთი არა კი გამასება. ზედამთორი ერთი დედის ძუძუმტე რო ყოფილა. მოდეს ხაც. ხალს დავაშ? ერთმანეთის შეყვარები. დაუდუქსავს ორივე მშობლებს. ხალი მზად იქცა. ხმაწული მთვარე. ცაცხლად ქცეულან და აწვილან ზეცად. ათასეული წლები გასულან იმის შემდეგ, როგორც თვალის დაბაჭული. დაეძებენ ომის შემდეგ ძუძუმტენი ერთმანეთს. ზედამთორი სიყვარული ყოფილა. მოდეს. და ეს ასე. ვისაც სიყვარული გამოუცდი, ამას უგემია თავაც ისე. ქალის გაჩენაში ალბათ ღმერთი არ გარევდო. მიჯნურს გული აურჩევს საკუთარ დიას. ხოლო საქმროს მშობლები დამდგომარეობდა. ჩემთვის ორგვარი არჩევანი იყო ეს ჯამად. მეფე გიორგი ანჭიაბერ. ისიც ვიცოდი ჩვენი დედები მუდამ მათ გაჰყოლიან ცოლად, ვინც არასოდეს სხვარებიათ გახვალებს. მე ცოდებოდი დედობა. ისე როგორც დიახსაგან შეერგალება ხოლმე მეორე. არც ვის უბედურებაზე აგებული მეტი მინატრია უკვე. სწორედ ამიტომ შეური ჭიაბერის ცოლად. ახლა? ახლა ყველაფერი გვიანია უკვე. გვიჯობს ნუ გავახვიზეთ სიყვარულს. ერშელი მიამბობდა მოლოდნელად გაღვიძებული ავაზაო ყველაზე მეტად საშინელი რა. მე კი მგონია სიღრმის სიყვარულის გაღვიძება მასზე მეტი. სხვაგსაც არსებობს ერთი, მაგრამ სხვა დროისთვის იყო სამის თმა. ახლა გვიანია. არ დახვიდე, შორენ, ყველაფერს შეჭექცი. ჩემს გულის, ჩემს უთქვას უკანასკნელ ზოგან ნუ დამტო. სხვა პირის მაის მსალ ახალი. უკვე გვიანია. შენ ისეთი წმინდანი ხარ. უმძვინო არესი მხეცებიც ვერ შეგბედა. დათო სიყვარულია სადმე ამ ქვეყნად. სიყვარულია ალბათ ის ღმერთი. სიყვარულია თავად ღმერთი ამ ქვეყანას. Please.
სარკე იყოს. აში ჩვენ მოცასობთ. დავინახავ. მე დავინახავდი მამიდას. დავინახავდი ჩემს სოფელს. თეს როყანას დავინახავ. აუ, რამდენი ნასტავინა ყოლებოდა. თეს სოფიოს გამოცნა. ჩარო სარკე იყოს. ნახავდი ფრანტს. ამოვირჩევდი ყველაზე კარგ ქვეყანას. ყველაზე კარგ ხალხს. დავიდო და მოგზაურე. ნახავდი სად არის ის, სად სიმშვიდე. სადაც სიმშვიდე ალბათ ყველა სიმო უნდა იყოს. ჩარო სარკე იყოს. დავინახავდი თვის რა უჭირს, თვის უხილს. მე დახინებულები წავიდოდენ გაჭრებულობთან და დაეხმარებო. აკაკი შეგული. ჩარო სარკე იყოს. ცა რაფერია სასაია გურჯი რაფერია სასაია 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 სამისფერით სწორი პატარა ცხვირის ქები ქშები თეთრი კმიტები გვალი ნიკაბი პატარა ყურები მაღალი ყელი აი ასეთი შენ რო ეს არის გეყურება ხატი რა ესე იგი მე ვარ ლურჯი და ცისფერი ხატი შენ როგორი ხარ სოსოია მე მაიმუნი ვარ ხატი მაიმუნი როგორია მე რომ არის ესეთი თმა რომელი გაქვს სოსოია შავი ხატი თვალები შენს დიდი გაქვს წარმები შენი თვალები რაფერია სოსოია ცხვირი სწორი გაქვს პატარა ნიკაპი მრგვალი ტუჩები სქელი კბილები კბილები ყველას თეთრი გაქვს ხატი შენ ამაზი ხარ სოსოია მე კარგი რო ვერ ხედავ შენ კი ხედავ სოსოია შენ ხედავ და მზეს შენ და ცას მეც ვერაფერს ხატია
პოეზიისა სიყვარულის უნარს მისი დაბერება არ იქნება საქართველოს პოეტებმა ჩვენ დღეებამდე მოიტანა კიდევ ერთი სიხარული შეგზნეს ადამიანი ცოცხალია მანდ სანამ ის ბედნიერება ვიდრე მის გულში კიდევ გულის აღკული დაბრუნება ხოლო ერთადერთი ხიდი რომელიც ჩვენ ამ სიხმაწვილის წლებში მოვარდება გამოტყუარი მოწმობითად მიუწამა დადასტურებულ რეალობასთან ვარ პოეზიის უსასრულობაში დაიყოფით უცხოება და ხოლო ნამდვილ სიყვარულს დიდი ტკივილი ჩაუძლია ბედნიერების ნაბინებთან მიახლოებით Ya
Yeah.
გამოეწვალი მის მისა. და აგი ნალიცი ჩვენ ტელეფონი გადამართოს. Шаосани калеки дашები. იცი ისინი ძალიან სხვანაირები არიან. ადამიანები რომლებიც შევიდებამდე რჩებიან საჭირო სასაფლაოზე და ძალზედ განსხვავებულები არიან ჩვენ. ოდა ვიჯექი იმ გადაშავებულ ავტობუსში და დავინახე რომ ყოველი მათგანი მემორჩერე. იყურებ მე შაოსანი ქალები და თითქოს მიგიმოდნენ კიდეც. როგორ აღიხსნა? უცნაური იყოს მზე, ბძნული, ალესიანი. იქედან ისე მიყურებდნენ როგორც იმ ქვეყნი. ეგონა კარტოცვიდან ანტებს შორის აღარ. თვალები დავხუჭე და ეცადე შენზე მეფე. და როგორც კი შენი სახე დავინახე, წავსვე დავწყო. რაღაც საოცრად კარგად ვიგზენი თავი. ვიცი რა ტკივილი და შეურაცხყოფა მოგეყენე, მაგრამ არ შემიძლია უშენ. მიყვა. მეც მიყვა ხარ კოკა, მაგრამ როგორ გავიხსენებს ძვალს მე 400 დოლარი. ამ ოთახის დანაგება მთელი ცხოვრების მანძილზე მომწონს. რა გემართ? არაფერი. თანდა კებას ავითხა რაში? კოკაიცი. მომდიოდი და ვფიქრობ. ყველაფერს დავიწყე. ის ახლა მარტო. მე მასჭირდე. მე ის მიყვარს. მიყვარს, მაგრამ არ შემიძლია დავიწყებ აი მისა თუ როგორ შეგძრა ბავშვის კაჩელში. ვეღარ გიყურებდი დამთხავს. ყავ დუხე სახე დაკარგე. ხო მარიცი რა გძნობა წვიმაში რომ მიდიხარ მარიცი აკანკალიკი გათელი როცა ექიმის მოსაცდაში ზიხარდი ექიმის ვაჟი დამწიროთ აი მასე კიდახარ ვიფიქრე ჩავა და ყველაფერი გაერგავა მეთქი და აი გაერგვა კიდეც რა გაერგვა არ შემიძლია შენ დაყოფნა არ შემიძლია მის პატიება რომ შენ მე ვერ დამინა რა უნდა დამენახა როგორ უნდა დამენახე შენ ხო არ მომეცი ამის საშუალება სამითაც არ მაგდნობინე რომ პიროვნება ხარ და შენი რამე გაგაჩი. იმიტომ რომ შენი ყვარ გესმე. შენი ყვარ. წავსვი აქე, უხმო დანგარში მოცემლად, მე გონა კლდეს ვიყავი, შეფარები. მე ხომ შენო, ვიჭირთაც არ მიკობს. მე გონა თუ გიყვარს ქოსნაში და გადახო მეთქი, თურმე არ. უნდა მიწვალებ. როცა მონაკვეთებზე უნდა გამენაწილებინა ჩემი მოწყალება.
ხო, კინოში წასვლაზე დავთანხმდები. ერთი კვირის შემდეგ კოცის უფლებას მიგცემ. ერთი თვის შემდეგ ცოტა შევეჭენებ, ორი თვის შემდეგ. აქ კინოდა კოკა უცილებელი. მე ვაში რაც მიყვარდი, მაგრამ ვერ ხვდებოდი ამას. ვიღაცას ველოდი და შენინახო ეს. ზედმეტად ჩვეულებრივად მოხდა ყველა. შეგვიწოდეთ, ერთი ორჯერ სიამაყეც კი ვიგზენი საკუთარი მამობის გამო, მაგრამ წამითაც არ მივეცი თავს ამაზე ფიქრის. იქნებ ჩადო, იქნებ დავიწყოთ ყველა კონი თავი. არა კო. სუპატების ან პატების ამ მომიაგებს ეს. გეუბრალო დაშიმის დედამიწყო შენი შეშინებული და ყალხისა. აშიმის დედამიწყო ის რომ შენ ჩემმა სათაყვანებელმა ბიჭმა, როგორც კი ხაფანგი იგზენი, მაშინ ეს სამგის ხაზრაიც. შიგ ჩანდექიდან მიწაც კი დაიყარეს ზემოდან არამინდა მინაბოს. არა კოკა, არ შემიძლია ყოველივე ამის პატი. უნდა წავალ. მოიცა, გადაიღო წვიმა. წვიმაში მოყვანი და წვიმაში ეტამ მაში მოგეწყვეტი და ყველაფერი უცხელა დაფეშეში. მე შვიდო რატომ გამოუტანე თავს ასეთი წარე და დამამცირებელი განაჩი? მე ბიჭი ისე წავიდა, ეგონა ნათელი ბიჭი დამტოვა არა და ზომოცოდვიანი დავიბადე ამ ქვეყანაში. ჩემს სიცოცხლეს დედა ჩემი სიკვდილი დასჭირდა. მე კი ჩემს სასიკვდილო განაჩენი გამოუტანე. საყვარელ გოგონა სული დაუსახიჩნი. დღეს კი ჩემ თავში ღორი აღმოვაჩი. არადა როდის და რატო ხდები ადამიანი? დავცივით ყველას და ყველაფერს ვქირდა. მილიონობით ნიღაბს ვიზამავ და მე ამოვარჩევთ ხოლმე ყველაზე მახინცა და ყავს და ისე მიგეწებება ეგოხერი, რომ კანიანად გინდა აი გლიჩის სახე. მაგრამ გაბენძურებულ ზალაში ომის ძალად ხო? არადა ადამიანი, თითოეულ ჩვენ დაგანცხობ სინაზისა და სიყვარულის. უდიდესია მარაგი აქვს დაგუბებული კერში. რატომ თქვენით მას? რატომ ამწყვდით სარდაფებში? რატომ არ გვინდა იმის აღიარება, რომ გვიყვარს? რატომ არ ვაფასებთ მას, ვისაც უ რატომ? ისევ ვინ იპოვე? შენი ლუიზა იპოვე? მოგილოცავ ძმაო, აღარ დაკარგო გესმის, აღარ დაკარგო. დარაბები გამოვადე ძმაო, გაზაფხული და სიყვარული და აღარ დაკარგო, არ დაკარგო. Thank you.
მოგყვებს ყოველ ჯამს. ყველა დროს. ემღერი ბატონო. ინდა შეუძლებელია მეაბრალი. გასაფრული ვიტბამას. ხან თამა, შლეგი, გადარეული. ხან მაცი. ხანაც მორწმუნე და თბილი. ფაქტიერების კიდე კიდეში. მისის სულერთი ამ იქნება იგი. 15 თუ 80 წელს. დავკითხავთ ჩავსა. აბორიათებს და ყველას. გახარებულსა და თვალცრემლებს. გულსავსასა და გულმატებს. ერთნაირად გამოაცნევინებს. მიყვარს. ვირალობის შემდეგ გასება. თავაწეული და გამარჯვებული აქეთ იქეთ გვაქვს. ჩქარა. თორემ ხან მოგენათ. Арай. Сигвар уцеугетси. Рай. Катенева Михалия, Чернцы Шенченты, меня Михва, усазвула, уки дега. Арвичи рогор амонт кван гагагу. Арада, ეს машин тебя турме роча амис дыра уэцас. Хребси чечове, расо давс, виз гау гони, радрос миси кулав дырпо вада сику ару. Арада мем китхо, ратавши вихли сицацклес усунгулос, усику арулос. Рамдени цунтат гайоцо. ხრები თუ ტყურებამდე აიდა და იზაფრონდა თავი ქვას უტყა ხმამა ხლა თუ არა ჩურჩულით მაინც გეტყვი რომ მიყვარხა შიმაინც თქვენ საყვარელ ადამიანებს მიეფერეთ და კიდევ ერთხელ გაგრძნობინეთ რომ ამ ქვეყნად მოსვლა იმიტომ ღირს რომ გვიყვარს და უყვარვართ ჩვენი საქმე ნამდვილად გაგვიკეთებია ჩვენ პრეტენზია როდი მქონდა რომ ჩვენ ძალიან კარგი მსახიობები ვართ მაგრამ ჩვენ თქვენი თეატრის ყველაზე კარგი გულშემატკივარი ბატონო ოტია ჩვენ თქვენი ლექსების ბატონო გიორგი თქვენი ლექსების წამკითხავი ნამდვილად ხარ. ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ. ცდილობთ ყოველ შემთხვევისთვის. უღმესი მადლობა მოგზაურობისთვის და იმ დროსთვის თუ ნამდვილად დაგაგეთ. ეს იყო ზეი მისი ყარულის. ასე უყარდათ საქართველოში და ასე მინდა ვთქვათ, ასე გიყარდეთ ბავშვებო. ძლიერად. ეგულაც წმინდა და თუ თქვენ ასე შეძლებთ სიყვარულს მაშინ ჩვენ ქართულ ჯიშს და გენს არ უწერია განაშენება ამის ჯერა დაიმოცი ბატონიოტია ორიოტესიკო ბატონიოტია სახელობის კაბინეტი გვაქვს დღეს ძალიან საშური საქმე გაკეთდა რამდენიმე მისი ექსემპლიარი სკოლას უსახსოვრა ამდენად ისტორიული დღეა ამდენადაც კიდევ და ხოთ ბატონიოტიას Сахиус, зиптаки, как и положено, да, успеху.
თიმა ყოველ შემთხვევაში მოიტანა. ის უცხო აღშია გადაყრილი. ახლა გასაგებია კითხვა რომ დაგეგმოს. ის არის რომ სიყვარულს უნგერით და გაქვს სურვილი იმისა რომ ადამიანებს ამ გზნობასთან უფრო ახლოს ადამიანები ამ გზნობასთან უფრო ახლოს შეახვედროთ და მიიყვანოთ. ეს ძალიან კარგია და ეს არის ყველაზე დიდი დანიშნულება და კარგი დანიშნულება ალბათ თქვენი. ამისთვის გიხდით მადლობას. გაიხარეთ, მადლობა რომ მოგესალმებით. მადლობა ოცოვისთვის პირველში უმასი მადლობა ბავშვებს ეჭა გოგოსთვის მოამზადა ეს არაჩვეულებრივი საღამო და კაბოტონი ფაქტის დიდი მადლობა ყველას და არ შეიძლება ხვა რომ არის ვიზა მისთვისაც გაკეთდა ეს ყველაფერი ძალიან ცხადად და ძალიან დიდი სიყვარულით მოვიდა ჩვენში და კიდევ ერთხელ უმასი მადლობა ასე უყვარდა საქართველოში და ასე ყველაფერი ჩემო საყარლებო ევანდე გოგოსიე გაზე ნამდვილად რომ დამეხმარა ჩვენი სკოლის მუსიკის მასწავლებელი ბაკა ჟორჟოლიანი. ეს ყველაფერი, ანუ
ნამდვილად ასე უყვარდათ საქართველოში და აი ესე გააგრძელებთ ყველაფერ ამას და ასე მოყვარებათ საქართველოში. ბატონო ლილი, ჩემი მამული ხალხურები და ყველაფერი. ბატონო ლილი, ხალხური. აკეთ, აკეთ. მე გავიმეორებ იმას, რაც უკვე ეს არის ყველაზე სასიამოვნო არის ის, რომ ჩვენ დღეს ერთხელ კიდევ შევახსენებ ჩვენს თავს, რომ ჩვენს ლამაზ სამშობლოში ძალიან ლამაზი სიყვარული იყო. ამას თუ არ დავივიწყებ და ასე გვეყვანება, მაშინ ჩვენ არ გადავშენდებით და არ სამშობლოში. გიყვარდეთ? მოგეკფერებით ყველას სტუმრებს, პედაგოგებს, ბავშვებს. დღევანდელი ღონისძიების ხელმძღვანელს, რომელმაც ძალიან დიდი ენერგიით, ძალიან დიდი რუდულებით იმუშავა იმისათვის, რომ დღეს ასეთი ლამაზი ღონისძიება წარმოედგინა ჩვენთვის და კიდევ ერთხელ ერთქვათ ჩვენს ასაზრდელებს, ფაქტობრივ მასწავლებლებს, რომ ასე უყვარდათ საქართველოში. ჩემო ძვირფასო მოსწავლეებო, მე ვიტოვებ იმედს, ჯერათ თქვენი, რომ ასე კლავაც ეყვარებათ საქართველოში. გაიხარით. მოგემართთ. დიდი მადლობა მოწვეული სტუმრებს. მე კი მივცემდი თავს უფლებას, თანი დღევანდელ ლამაზ დღეს. მე ღონისძიებას ვერ უწოდებ, ეს იყო ლიტერატურული თეატრი. თავისი დრამატული სცენარით, თეატრი სინთეზური ხელოვნება და აი ნამდა სინთეზი იყო ისე შეზავებული თემასა, რომ ეს ყველაფერი მასწავლებლების და ბავშვების დამსახურებაა. ფაქიზო მასწავლებელო, გილოცავ დღევანდელ დღეს, სიყვარული გზებით გეუბნები და იმედი მიიღებ. მადლობა ბავშვებო. დაიმარცხეთ.